გითხრათ, ნაციონალები რომ მოიგებენ არჩევნებს, ასეთი მოლოდინები მეკერა ნაციონალებსაც არ აქვს, მაგრამ რას არ იტყვი სიხარულის კაცი, მე ულოცავ სხვა ჩვენს რამდენი დღით იქნება ეგ, არ ვიცი, მაგრამ ყველა პატიმარს გათავისუფლება სიამოვნებით უყურებთ, დაპატიმრება გულდამწყვეტს, რა თქმა უნდა. რაც ეხება იმას, გაიმარჯოს თუ არა ნაციონალური მოძრაობა, გამოკითხვები არაჩვენებს მათ რაიმე ტიპის უპირატესობას, ისინი უკვე იბრძვიან მეორე ადგილისთვის.